ამიტომ ჩვენ უნდა ავდგეთ ეხლა და ყველა პოლიტიკო და ზოგადად მიმდინარე მოვლენებს უნდა მიუძღვნათ რაღაც ლექსები ძვირფასო მეგობრებო. აუცილებლად უნდა მიუძღვნათ. მოკლედ ჩვენ ეს ყველაფერი გავითვალისწინეთ და ეხლა შემოგთავაზეთ ცნობილი ლექსის მახარობელის ჩვენეულ ვერსიას. ნახოთ. წოხელის ბიჭი დაბადებულა გადაჭარბება თუ არ ჩამithulit ისეთი ბიჭი დაბადებულა და ურქმევიათ მისთვის დავითი. წოხელის ბიჭი დაბადებულა, ბიჭი რაინდი, ბიჭი პათოსი, დღეს პარლამენტში კანონად შეაქვს, ბიჭო მაიტაჩქარა ნასოსი, განსხვავებული, წამში დალია და ჩააყოლა დიდი კუბდარი, ისეთი ბიჭი დაბადებულა, დაურქმევიათ სოზარ სუბარი, გათენებულა ოქტომბრის დილა და ბევრის გული გახარებულა, დაბადებულა სიზეცოლის და სიძე სიმამრიც დაბადებულა, ნაში მშილარი, ნამი ტინგარი, მაგარი ზმანით დამშვენებულა, აშენებულა წუხელის კობა, წუხელ ზვიადიც აშენებულა, გასუქებულა წუხელის ბიჭი და პარლამენტში ჩამოდებულა, კოსმოსში წასვლა აღარ დასჭირდა, დედამიწაზე გამდიდრებულა, დღეს ყველასათვის მოულოდნელად დიდების კარი კვლავ გაღებულა, დაბადებულა ზოგი მეორედ, ზოგიც მესამედ დაბადებულა, წუხელ მინისტრიც დაბადებულა, სახე არმანის და ესთეტიკის რეგიონების ეგონათ, მაგრამ მერე გამოდგა ენერგეტიკის. წუხელის გოგოც დაბადებულა, თინა მანანა თეა ელისო, გუგულიც ეკაც დაბადებულა, ნახვალ ვინიცის რადღე გველისო, მაღლა აწვდილი ოცნების დროშა ლამას ფერებში გადაკარგულა, გადაკარგულა სადღაც შაშკინი, ადიშვილიც გადაკარგულა, საქართველოს ცა ისეც მაღალი უფრო რომ მეტად ამაღლებულა, გაღალბებულა თურმე ხაშური, თურმე სიღნაღიც გაღალბებულა, წუხელის მტერი და სუფთავების დენზე მიმბმელი დატარდებულა, დაბადებულა წუხელ დუმბაძე და ქუცნაშვილიც დაბადებულა, ყველა ზღაპარი დანაპირები აღთენილა და გამართლებულა, დაპირებულა ფასების კლება, დიდი პენსიაც დაპირებულა და აგიხაროდენ, ქართველთა შორის ღვიძლს მათა ხიდი კვლავ გადებულა, ყველა ოცნება სრულად თუ არა, ნახნახევარად ასრულებულა.